ჩვენი სო პირდაპირ ეთერში ვართ ბრუნდებით და ამჯერად სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდით მიხეილ მესხის სახელობის სტადიონიდან ცოტა უჩვეულო ფორმატით გავდივართ დიდი მადლობა სტუმრებს ლევან კიფიანის სპორტსა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი და არჩილ აროლაძე ფეხბურთ ფედერაციის ტექნიკური სპორტული დირექტორი უკვე და რა თქმა უნდა ჩვენი სასაუბრო თემა პირველ რიგში არის დღევანდელი შეხვედრა მე მგონი იმდენად შთამბეჭდავი გამოვიდა გორელთა გამარჯობა რაღაცა ემოციის ფონზე შეიძლება საუბარი და მე მინდა თქვენ კითხოთ პირველ რიგში რამდენად კმაყოფილი იყავით დღევანდელ შეხვედრაში გორელთა გამოსვლით პირველ რიგში გამარჯობა ყოველთვის მნიშვნელოვანია ჩვენმა ბიჭებმა არ დაზოგეს თავი ამ ორ მატჩში ნამდვილად გასახარია რომ ბოლონდე იბრძოლეს და მართლა გულშემატკივარს ქართველებს ძალიან ცოტა დომებია ძალიან ცოტა იმ დავიხარეთ და ძალიან სასიამოვნოა რომ მოუგეთ ისეთ გუნდს როგორიც არის ჰაიდუკი ჰაიდუკი არ გახლავთ ჩვეულებრივი გუნდი დიდი ტრადიციების გუნდია ჩვენ დამეთანხმება ალბათ მაგრამ დღევანდელ დღეს ძალიან ორმაგი დატვირთვა თვითონ ქონდა და ძალიან მნიშვნელოვანია მწვნელებმაც და ფეხბურთელებმაც გაითავისეს ის პასუხისგებლობა და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ და მიულოცო გულითადად აჩი სადაც შეკითხავდი რამდენადაც მე ვიცი უკვე მზადარი გიორგი დევდარიანიც და თუ არ თუ ფეხბურთელიც არის მასთან ერთად რომ მას გავესაუბროთ ნინო გაბელი არის სტადიონის მეორე მხარეს გასახდელებთან და თუ გესმის ნინო ჩემი დავით ვულოცავ გორის დილას ამ გამარჯვებას სპლიტის ჰაიდუკი გორელებმა ორი მატჩი ჯამში 2-0 დაამარცხეს ფეხბურთელები ჯერჯერობით გასახდელში აღნიშნავენ ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას მანამდე კი პირველი კომენტარი ალბათ საინტერესოა თავად მოვისმინოთ თავარი მწვრთნელისგან ბატონი გიორგი დევდარიანი იმყოფება ჩემს გვერდით ბატონ გიორგი პირველ რიგში გილოცავთ აი ამ ეტაპის დაძლევას და საინტერესოა თქვენი კომენტარი დღევანდელ შეხვედრაზე დავიცავ დღევანდელ შეხვედრაზე რა შეიძლება ითქვას ძალიან კარგი თამაში იყო ჩვენ შევძელით იმ ჩვენი გეგმის და იმ სტრატეგიის განხორციელება. ძალიან გამიმართლა კიდევ მეორე ჯერ შეცვლებმა, შეცვლაზე შემოსულმა გორელიშვილმა და დოლიძემ ძალიან დიდი გარდატეხა შეიტანეს ამ თამაშში. და რა ვიცი, რა გითხრათ, ახლა გახარებული ვარ ნამდვილად დღევანდელი თამაში. წინა ხორვატიაში ნათამაშებ თამაშთან, რა ვიცი, შედარებაც არ არის, ბევრად უკეთი თამაშის. ჩვენმა ფეხბურთელებმა და ეს შედეგშიც აისახა. თუმცა ისიც მინდა ვთქვა ჩემი კოლეგის გასაგონად, რომელიც ძალიან ბევრს მიხადნოდა ამ ათი დღის განმავლობაში, რომ ჩვენ რო არ შევეშვით იმ ყანაში და შევეშვით ფეხბურთის ათამაშოთ მოედანზე, ალბათ იქაც ბევრად უკეთესად ვითამაშებდით. ძალიან ოპტიმისტურად იყო გუშინელ პრეს კონფერენციაზე განწყობილი იგორ ტუდორზე. მე არ მინდა იგორ ტუდორზე ბევრი რომ ვილაპარაკო, მე მინდა რომ მიულოცო გორელ გულშემატკივარს და ყველა გურის დილას გულშემატკივარს. ეს წარმატება ქვია მაინც, იმიტომ რომ ასე უცბად ორ თვეში გუნდი რომელიც 4 თამაში გოლს არ უშვებს და საკმაოდ აგრესიულ და ხარისხიან ფეხბურთს აჩვენებს, მე მგონია რომ სულ ცოტა მოსალოცია. არც იმაზე მაქვს რა ქვია იმის ილუზია მაქვს რომ რაღაცა ჩემპიონთა ლიგა მოვიგეთ და უკვე დიდი გუნდი ვართ, თუმცა პროცესები ისე მიდის რომ ხელშეწყობის შემთხვევაში შეიძლება რომ ამ გუნდისგან ძალიან კარგი და კონკურენტუნარიანი რაღაც ძალა მივიღოთ. უკვე ხვალ იქნება პლეიოფის კენჭის რა წინარის პლეიოფსთან დაკავშირებით და ისე. რა ვიცი რა უნდა ვთქვა, ეხა ჩვენ ვიწყებდით ძალიან ორივე რთული მეტოქე შეხვდა ეს დანიის ოლბორგიც ბევრს არ ეგონა რომ გავივლიდით და იგივე ამ ჰაიდუკთან ყველა აუტსაიდერად ვთვლიდა მაგრამ საქმე სხვანაირად აჩვენა დაველოდოთ პლეიოფს და ვინც არ უნდა იყოს ჩვენ ყველასთან ვეცდებით რომ ვითამაშოთ ფეხბურთი და მithumetes ამ ორმა გუნდის გამოგდებამ გურის დილას ფეხბურთელებს და მეც მათ შორის ძალიან დიდი ზალა შეგუმატა და ჩვენ თავში რწმენა უკვე უფრო გააძლიერა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მე არ ვთვლი თავს რაღაცა ევროპული გრანდის მთავარ მწვრთნელად, თუმცა გუნდი რო პროგრესირებს აშკარაა. დაველოდოთ მოვლენებს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ გამარჯვებას და თო ჩემს გვერდით იმყოფება ოთარ ხიზანიშვილი, მართალია მას დღევანდელი მატჩის გამოტოვება დისკვალიფიკაციის გამო მოუწია, თუმცა არანაკლებ ნერვიულობდა დღევანდელ შეხვედრას, იგი ტრიბუნიდან ადევნებდა თვალყურს ოთარ შენ რა სიტყვი დღევანდელ შეხვედრაზე? ძალიან ძიმე თამაში იყო. Ну, фегурцра შეიძლება უკვე გიორგიმ ყველაფერი თქვა. ბიჭებმა ძალიან კარგად ითამაშეს. სათავთავთ ყველას დიდი მადლობა და მე მგონი თამაშთან თამაშამდე უმატები ბიჭები და მთლიანად გუნდი და ძალიან გახარებული ვარ რომ დღევანდელ დღეს ესე ძიმე დღეს 8 აგვისტოს ესეთი ბედნიერება და სიხარული მოუტანეთ ქართულ გულშემატკივარს და მადლობა ყველას ვინც მოვიდა სტადიონზე გვიბალეშიკა ჩვენი ჯერად
და რავი ჩვენ ყველა სათავოდ არ დავაკლებთ არაფერს რომ უფრო და უფრო წინ წავიდეთ და უფრო და უფრო გავიაროთ რამდენიმე ნუ ნახოთ ყველა მაქსიმუმს ვაკეთებთ ყველა სათავოდ ყველა ფეხბურთელი დიდი მადლობა კიდე ერთხელ ქართულ შემოქმედებს ძალიან დიდი მადლობა დავით ჩვენ კვლავ დაგიბრუნდებით მას შემდეგ რაც უკვე ფეხბურთელები გამოვლენ გასახდებით დიდი მადლობა ნინო დიდი მადლობა სტუმრებს კიდევ ერთხელ მიულოცე მათ გამარჯვება დღეს სიმბოლური დღე იყო 8 აგვისტოა თან ამაზეც და გორელმა ფეხბურთელებმა მე მგონი ყველას ისეთ საჩუქარი გაუკეთეს რომ მეტი უკეთესი დღე ვერც მოვიფიქრებით მეტი უკეთესი. დავით, მე სიმართლე უნდა ვთქვა, რომ ბოლო ხანებია ესეთი კაი სიამოვნება არ მიმიღია ფეხბურთის ყურებიდან და პირველ რიგში შეუერთე ბატონ ლევანს, მიულოცავ გამარჯვებას გიორგის, დევდარიანს, თელ გორელს, მაყურებელს, გულშემატკივარს, მთლიან საქართველოს, მაგრამ მართლა არაჩვეულებრივი თამაში ითამაშეს, ორივე თამაში მინდა ხაზმაგი თავდა ეს გუნდი ძალიან ძლიერი ამ შემთხვევაში სახში მოთამაშე კლუბია და ჩვენ ნახეთ რომ იმ ცუდ მინდორზე როგორი შემართებით თამაშის ბიჭებმა აი ეს გოლი მინდა თქვენ ხა ორივე ფორვარდი იყავით ფაქტურად და აქ დოლიძემ გააკეთა მე მგონი რა იდეალურად ყველაფერი ესე დარტყმა ამ გოლს კვარიზმა ძალიან ის ეფექტურად შეაგდებდა რომ მას უყვარდა ასე თქვა და ესეთ gare ასე ჩვენ gare პადიონს ვეძახით, მაგრამ არაჩვეულებრივი შესრულებული თვითონ კომბინაცია იყო. თვითონ გას ხურეს ნომერ. დამთავრება არაჩვეულებრივი, მაგრამ მანამდეც მინდა აღვნიშნო რომ არაჩვეულებრივი გადაცემებით მოხდა აი ამ. აი იყო ეპიზოდები იყო თამაში, როდესაც გორელები ქმნიდნენ და ეს არ იყო წვალება მარტო ბურთის გადატანა წინ და ხშირ შემთხვევაში ძალიან კომბინაციურად თამაშობს რა თქმა არ გვაქვს ამის რომ ესე ეთამაშოს ქართულ კლუბს მე ტყულ არ მიხსენებია სიამოვნება ჩვენ იმ ფეხბურთის მოყვარულები ვართ შემტევი ასე ვთქვა ტექნიკური ფეხბურთის და დღეს მინდა ვთქვა რომ ზუსტად ესეთი ტექნიკური და სანახაობრივი ფეხბურთი შემოგთავაზა გორმა რაც ერთი ათად სასიხაროა ჩვენთვის. დრელო ცუდი ის იყო, ვერ გამოიყენეს ამდენი მომენტი. ნუ ხდება ხო. შემდეგ მატჩი. ბათაშორის ამეკარემ ლევან საუძარი მუთი აიყო ხოლმე ეს გოლი ბათაშორი. მე ვფიქრობ საუძარი იქ ჩვენ კარებშიც რევიშვილის აღებული ჯარებმა. აი ეს მინდა მოთი მატჩი და არც ერთი გაშვებული გოლი. ასეთი სტატისტიკით ხა ბევრი ვერ დაიქვეხნის და ძალიან სტაბილურია განსაკუთრებით. მე მინდა მეკარი დავიწყო გორელების, რადგანაც ყველა შეხვედრაში შემოგთავაზა საუძარი თამაში 4-ვე მატჩი. ვიცით ძალიან რთული დრო ერგოთ გორელებს იმის ფონზე და აჟიოტაჟიც მიდიოდა ამ ხნის განმავლობაში მაგრამ აქ თავარია ფეხბურთმა გამოიმარჯვა სიხარული რომელიც დღე ჩვენ თვითონაც მონაწილე ნიღავით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ყველაზე მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ აი ეს უნდა დავიჭიროთ ჩვენ რომ ესეთი სიხარული ხშირი იყოს და რა თქმა უნდა წავიწიოთ წინ იმიტომ რომ ფეხბურთი მე ვფიქრობ ქართველებისთვის არ არის შეხოვითი თამაში და მნიშვნელოვანი რამ არის. მნიშვნელოვანი რამ არის და მე ვფიქრობ ალბათ ადრეთ უგვიან ჩვენ უნდა დავიწყოთ და შევეჩვიოთ მოგებასაც, გამარჯვებასაც და მე აქტუალურად. ესეთ თამაში თავად მაყურებელიც ნელ-ნელა მოbrunდება, იმიტომ რომ არისო ცოტა, მე ვფიქრობ რომ ერთი 17 15000 თუ მეტი არა მაყურებელი ეს არის. თავარია თამაშიდან გამომდინარე ნელ-ნელა უმატებდა გულშემატკივარს ხარდაჭერას. მე ვიტყოდი გორში რომ სტადიონი ყოფილიყო ნორმალური, კაცილებით მეტი. გორში გაიზებოდა ფაქტი. ეს სუდია საომალოთ ალბათ ეხა დღეს სხვა თემა გვაქვს ხა, მაგრამ ეს საომალოთ ალბათ გასათვალისწინებელი იყოს, რომ ყველა გუნდა თავის მოედანზე რომ ითამაშოს კაცილებით უკეთესი. ესე თუ ითამაშებენ ჩვენ პირობას ვიძლევით, რომ ხალხი არც ლოკომოტივის სტადიონს არ მოატარებდა და იცით რა ჯავარია რომ ლაღი თამაში იყო. კი, იყო შეცდომები იყო. არა, ხა ეს არავინ არ არის ამ დაწილია, მაგრამ თავარია იყო ლაღი თამაში, შემტევი თამაში, ბევრი მომენტი ვიხილეთ და რა თქმა უნდა ეს არის დასაფასებელი და კიდევ ერთხელ მე გულით მიულოცავ გულშემატკივარსაც მიულოცავ დღევანდელ დღეს და ფეხბურთელებსაც და მსვლელებსაც და აჩი და დათო ეს გილოცავს. აუ, კი, სიმართლე უნდა ვთქვა, თელი თამაშის მანძილზე ვეტერან ფეხბურთელებთან ერთად ვიჯექი და ყველა სიამონებით აღნიშნავდა რომ მართლაც ესეთი კარგი დადებითი ემოცია кайხანია ჩვენ. ორი გუნდი ყავს ევროპის ლიგაზე და მე მინდა დინამოსაც შევეხოთ. ორივე თამაში ალბათ დინამოსის სტიავასთან თბილისშიც ბუქარესტშიც ნახეთ. და ცოტა განსხვავებული შტაბიშტილება პირდაპირ აღიაროთ, ეხლა დინამოს არ ვიქნებით ეხლა სამართლიანები თუ არ აღნიშნავთ რომ სტიავა კი. არა, ეს ახო და ამიტომ გეკითხებით რომ ეს თქვა. ძლიერი გუნდია, ტრადიციიდან გამომდინარე
ყოველ წელს ფაქტიურად თამაშობენ ევროპის ლიგაზე, შარშან თუ გახსოვს ალბათ ფეხბურთის მოყვარულებს, ფაქტიურად ჩელსი გამოხდებული ყავდათ. აქედან გამომდინარე, ხა ამ თამაშების შედარება, რა თქმა უნდა, ესე პირდაპირ მნიშვნელობით ცოტა ძნელი იქნება, მაგრამ დინამო გაცილებით უფრო უკეთ ითამაშა, ჩემი აზრით, მეორე ტაიმი, ასე ვთქვათ, გასვლით ითამაშა, პირველი ტაიმი თბილისში შეიძლება და ითქვას პენალამდე, ყოველ შემთხვევაში ყველაფერი შესაძლებელი იყო, რომ თქვა დინამოს ეს თამაში არ წაეგო და მე ვფიქრობ, რომ 1-0 რო ყოფილიყო აი 11-მეტრიანის შეგდების მერე, ალბათ სულ სხვა თამაში გველოდა ის დარჩენილი 30 წუთიც და შესაძლოა სხვა თამაში გველოდა ბუხარესტშიც, აქედან გამომდინარე მე იმედი მაქვს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ადვილი გუნდი არც ერთ ჩვენ ქართულ გუნდს არ შეხვდება, ერთ-ერთი მაინც მოხვდება ევროპის ქვეჯგუფში. ევროპის ლიგაზე ორ გუნდზე მე მგონი უარს არ ვიტყოდით, თავიდან არც ერთი გუნდი შემოთკივარი, რომ პლეი-ოფში ორი გუნდი ყოფილიყო. აი თქვენ ბატონო ლევა როგორ შეახოსეთ პირველს? რა თქმა უნდა, ანალიზისთვის ალბათ დინამოს დროც აქვს, რომ გაანალიზოს ის შეცდომები და ის მარცხი. ბაჭის დავით ახმები, რომ სწავლა ნამდვილად ისეთი მძიმე გუნდია, რომ დინამოს კი არა, ბარე შეიძლება ისეთი მაღალი კლასის გუნდს გაუწიოს წინააღმდეგობა. რა თქმა უნდა, იყო გამონათებები და თამაში. მე შემოვედი, რომ ჯგუფში გავა აუცილებლად ფიგურა. მე თვაქნას ცდავაზე ეცა. იავა გავა, იმიტომ რომ იმდენად კარგი штаბი შეიძლება დატო ამ გუნდმა, რომ არა, ძალიან სხვა, ეხლა დინამოც უნდა აღვნიშნოთ, რომ ახალი გუნდია. ყოველ ფაქტიურად ახალი შექმნილი გუნდია, როგორც მოთამაშები რამოდენიმე 5-6 მოთამაშე ყავთ წელს მოყვანილი. ეს ადვილად, რა თქმა უნდა, არ ხდება. მე ხო ტრადიცია რომ გუნდები ყოველ წელს ახალი გუნდი. სამწუხარო ტრადიცია და იმედია, ხა უბრალოდ თელი რეპორტაჟის გამობაში საუბრობთ, რომ ეს გორის დილა არ უნდა დაიშალო, სადღაც ამ გუნდს შეუძლია გაცილებით წინ წასვლა და რაღაც დაშლას გადარჩა, როგორი და დაშლას გადარჩა და უკვე სულ არის საუბარი, რომ ფეხბურთელები შეიძლება უკაცრავად აჭი წარმატება ორი რო კარგი მეკარეკას ორიო ძალიან კარგი მეკარ ფეხბურთელები არა, ნინო გაბელიასთან ხართ, რამდენადაც მე მათყობინებენ, ნინო კიდევ ერთხელ გისმენთ დათო კახალდაშვილი და გიორგი იურიძე არიან ახლა ჩემს გვერდით. ბიჭებო, თქვენ როგორ შეაფასებთ დღევანდელ შეხვედრას? გიორგი მაყურებელს შევახსენებ, რომ გიორგიმ პირველ შეხვედრაში გაიტანა სპლიტთან გოლი. თამაშს რაც შეეხება, ძალიან რთული თამაში იყო, ძალიან ხისტად თამაშობდნენ, მაგრამ დილა მაქსიმალურ შედეგს მიაღწია და მოხარულები ვართ ყველაფრისთვის. დღეა ეს როა აგვისტოა და რა ვიცი, ყველა ქართველი ხალხი გავახართ. ახლა შე როგორ შეაფასებ დღევანდელ შეხვედრას? რა თქმა უნდა, ძალიან მოხარულები ვართ, ულოცავთ მთლიანად გორს, მთლიანად საქართველოს, იმიტომ რომ დღეს ორმაგი დატვირთვა ქონდა ამ თამაშს. 8 აგვისტოა მოგესენებათ, რაც მოხდა, დიდი უბედურება ბოლო ყოფილიყო ეს საქართველოსთვის. და რა ვიცი, ულოცავ კიდევ ერთხელ მთელ გორს, მთელ საქართველოს, გულშემატკივარს, რომელიც მოვიდა და 90 წუთი გულშემატკივრა ბოლომდე. ძალიან გახარებული ვართ. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ გამარჯვებას. ჩვენ ახლა რამდენიმე წუთში გორის დილას მეკარესთან ერთად დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. კარგით ველოდებით, როგორც ვინდა ვთქვა, სულ მალე ნუკრირევიშვილიც იქნება ჩვენთან ერთად სტუმარი და ისიც შეაფასებს ამ ნუკრირევიშვილს, რომელიც არ ვიცი ხა. მართლა საოცრად თამაში, უბრალოდ აფთოვანება მინდა მეჭერ. მე ყველა არაღონი არა, 4-ვე თამაში. ორივე მეკარის კარგი თამაში, ეს გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გაწყნარებს, როცა მეკარე სტაბილურად დგას, კი, აგერ ეხა ლევანს არ ეშლება, რომ მეკარე როცა კარში დგას, მთელი გუნდი დაწყნარებულია, პუბლიკა დაწყნარებულია, მსვლელი დაწყნარებულია. ანუ ყველაზე ცუდი შეიძლება მოხდეს ის, რომ შენ ვერ შეაგდება. გოს რომ მეკარე არ უშვებს, ეს უკვე სხვა რამეა. და ჩვენი ბედია ეხა ეს და ძალიან მიხარია, რომ ამ ბოლო ხანებში რა თქმა უნდა ახალგაზრდულ ნაკრებებსაც არაჩვეულებრივი მეკარეები ყავს და მე იმედი მაქვს, რომ ამ ტრადიციას ეხა კაიხანი. აი საინტერესოა, რაც გეტყვის ნუკრირევიშვილი ეხა. ნინო, გესმის ალბათ ჩვენი ხმა. ნუკრის მიულოცე საოცარი 4 ჩატარებული შეხვედრა, 4 გოლგაუშვებელი მატჩი. დათო მინაშვილი სტუდიიდან გილოცავს 4 შეხვედრას, ძალიან კარგად ჩატარებულს და დღევანდელი შეხვედრა შეაფასე, რა თქმა უნდა, ნუკრი. მადლობთ პირველ რიგში მივესალმები დათოს და თელ საქართველოს, რომელიც ვიყურებს. რა ვიცი, გვინდოდა რომ რაღაც ბედნიერება მიგვენიჭებინა ხალხისთვის, 8 აგვისტოს სამცუდად გასახსენებელ დღეს რაღაც სიხარული მიგვენიჭებინა ხალხისთვის. მე მგონი ურიგოდაც არ გამოგვივიდა, ყველაფერი შევეცადეთ, ბიჭებო, თქვით და მოვილაპარაკეთ, რომ ყველაფერი გავკეთებინა, რომ მოგვეგო თამაში და ხალხი გაგვეხარებინა. და წინარის პლეიოფის კეჭის ხმა ვისურვებდი თქო მეტოქე? რა ვიცი, აი ვისურვებდი ალბათ უფრო სუსტ მეტოქეს, რომ რაღაც შანსები იყოს
Ну, შემდეგ ეტაპზე გასვლის და ჯგუფში მოხვედრის შანსი ქონდეს. რა, ნახოთ, თვალ დაველოდებით სამ საათს და ნახოთ, ვინ შეხვდება. ძალიან დიდი მადლობა. გილოცავ კიდევ ერთხელ დღევანდელ გამარჯვებას. ხოთ სამ საათს ყველა ველოდებით, რომ ვინ შეხვდება. ეხა სუსტი მეტოქე ამ ეტაპზე აღარ არსებობს. არც დინამოს, არც დილას, ეხა ისეთი ფარერის კონტროლების გუნდი ნამდვილად აღარ არის და არ შეხვდება და რამდენად არის, თქვენ როგორ ფიქრობთ, რეალური შანსი რომ ორი გუნდი ვიყოლოთ ევროპის ლიგაზე და შემოდგომაზეც ნახოთ ევროპული ფეხბურთი ჩვენი თვალით. ჩვენ დადი აზრით დღეს უკვე ძალიან დიდი განსხვავება არ არის ბიჭებს ამ თამაშით. ეხა როგორ შეიძლება რომ შეფასდეს რომ ჩვენ არა გვაქვს საშუალება რომ ვთქვათ ვინც არ უნდა იყოს. მე ვფიქრობ რომ რა თქმა უნდა ისეთი გუნდები როგორიც არიან ვთქვათ გერმანული, იტალიური, ჰოლანდიური გუნდები, ну შედარებით უფრო მეტი პრობლემა შეგვიქმნიან, მაგრამ არიან დარჩენილი ისეთი გუნდები, რომ თავისუფლად შეიძლება რომ ორ ეს არ არის. აი ესე თუ ვითამაშებენ კი. ესე თუ შეასრულებენ ყველა დარტყმას, რა თქმა უნდა. არა, მართლა სიმართლე უნდა ვთქვათ, რომ დინამოსაც შესწევს ძალა და გორის დილასაც, რომ ყოველ შემთხვევაში სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიოთ მეტოქეს და იქ ეხა ყველაფერი შესაძლებელია. ფერმბურთს არ უხდება ალბათ არა თამამი თამაში და პირიქით თამამი თამაში უხდება, როცა დარწმუნებული ხარ შენ თავის თავში და მე ვფიქრობ ამ გამარჯვებების შემდგომ შეიძლება ბიჭებმა უფრო გადაალახონ ის ფსიქოლოგიური ბარიერი და უფრო ლაღათი თამაში. ამას უსურვებ მე ორივე გუნდს და რა თქმა უნდა რთულია ეხა პროგნოზების გაკეთება, ისეთი გუნდები არიან დარჩენილები, რა თქმა უნდა ჩვენი რეალური მდგომარეობიდან გამომდინარე ძალიან ნუ ყავალთ ძალიან ღრუბლებში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია. არა, ეს მეგონი არ არის ღრუბლები ევროპის ლიგის ჯგუფში მოხვდა. რა თქმა უნდა, იმიტომ ვუნდები. ბატონო, ჩვენო მივეჩიოთ, რომ აი ამქამდე ყოველთვის მივიდეთ, რა. აი ჩემი ოცნებაა, რომ სტაბილურად ჩვენ ორი გუნდი პლეიოფამდე მივიდეთ და იქ დამერწმუნეთ, რომ სამში ერთხელ, სამში ორჯერ აუცილებლად მოხვდებით და ეს ბიჭებიც მიხვდებიან, რომ იქამდე მისვლა იმდენად უკვე არ არის სირთულე, რომ იქაც ახლა ესე არტივად, რომ ვეღარავინ, ვეღარავის, ვეღარ უგებს, ხო იუხტით უკვე რა. მე უფრო დინამოსი მინდა რომ რა თქო, დინამოსი მაყურებელი, უფრო მეტი ტელევიზიაში გაშუქება, უფრო მეტი სპორტული გადაცემები, უფრო მეტი ჩვენი სურვილი, ჩვენი მხრიდან ხარდაჭერა არ მოაკვდებათ. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია საზოგადოების ხარდაჭერა საერთოდ ფეხბურთს და მთლიანობაში სპორტსაც და მე ვიმედოვნებ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ფეხბურთით წყობში ჩადგება როგორც ჭიდაობა და რაგბი. ძალიან დიდი მადლობა არჩილ არულაძე და ლევან ყიფიანი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი სტუმრები და რაღაც მშვენიერ განწყობაზე შევხვდით ერთმანეთს და გისურვებთ რომ მუდმივად აი ესეთ განწყობაზე გამარჯვებების კიდევ უფრო დიდი გამარჯვებების იმედად მინდა თქვენ დაგემჩნობოთ. მაყურებელს კი შევახსენებ რომ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და განვაგრძობთ საუბარს. უნდებით პირდაპირ ეთერში ზვია ციჭინაო ფეხბურთ ფედერაციის პრეზიდენტი ჩვენი სტუმარი პირველში ბატონო ზვია მადლობა იმისთვის რომ დაგვითმეთ სტადიონი და აქედან პირდაპირ ეთერში გავდივართ არენით და პირველ რიგში მაინც ეს დღევანდელი შეხვედრა ყველანი რაღაც ემოციით ავართ და მე მგონი ყველაფერი კარგი იყო თქვენ როგორ შეაფასებთ? Ну მე შევაფასებ რომ როგორიც სტადიონი იყო, როგორი გულშემატკივარი იყო, ისეთი თამაში იყო და ღირსეული მოგება გაახარა მთელი საქართველო, კიდე ერთხელ ულოცავ გორს. იმედია, ხვალ რო კენჭისყრა შეხვდება ღირსეული მეტოქე და იმედია, რომ ორივე გუნდს გვაქვს შანსი, დინამოსაც და გორსაც, იმედია, რომ ამ წელს ვიხილავთ უკვე შემოდგომაზე ევროპული ფეხბურთი ჩვენც ნახოთ ჩვენი თვალით. რა თქმა უნდა, ღირსები ვართ, იმიტომ რომ აი დღეს ვნახეთ მართლა კაი ფეხბურთი, მართლა კაი გულშემატკივრობა იყო დღეს, იმდენი ჯერ ბევრი ხალხი იყო და მართლა კაი გულშემატკივრობა იყო. ძალიან კარგი, მოდით გადავიდეთ ეროვნულ ჩემპიონატზე, ბუნებრივია ამაზეც უნდა ვისაუბროთ. ზეგ უკვე იწყება 25-ე საუბილეო ეროვნული ჩემპიონატი და გამართება ორ დღეს გადანაწილდება და ზოგადად ძალიან ბევრია სასაუბრო, იმიტომ რომ ყოველთვის ჩემპიონატის დაწყების წინ არის საუბარი ინფრასტრუქტურაზე, მოედნებზე, იქ გუნდები რამდენად აქვთ მათ გარანტია იმის რომ ბოლომდე ითამაშებენ და დაასრულებენ და აი ეს თემები თქვენ შექმენით კლუბების საბჭო 12-ა საბჭო ეგრეთ წოდებული, სადაც სიხილებოდა ეს პროექტები, ზოგი გუნდი უარსაცხადებდა იქ დაფინანსების საკითხები იყო და უკვე ორ დღეში იწყება ჩემპიონატი, ჩავთვალოთ რომ მოგვარდა ყველაფერი თუ რამდგომარეობა ამ ხრივ.
Ну, раз федерация сгачнила информацию о моле Чуэнгуак, ყველა გუნდი ღებულობს მონაწილეობას, არავის არ უმართია იმით რომ რაღაც პრობლემები გააჩნია, ამიტომ ერთადერთი ინფრასტრუქტურებზე რაც იყო ლაპარაკი, თქვენ კარგად იცით რომ ამოქმედდა უკვე ძალიან სერიოზულად სალიცენზიო, ჩვენ ძალიან ბევრ კლუბს არ ვაძლევთ უფლებას თამაშს. Вамаде ჩვენ სპეციალური სიუჟეტი გვაქვს და შემდეგ უკვე ვისაუბრებთ. И ბატონო, ჩვენ მზათავართ, იმიტომ რომ მარტო მოედანი არ არის ფეხბურთი, დღევანდელი ფეხბურთი მარტო მოედანი არ არის. ეს არის პირველ რიგში უსაფრთხოება, რასაც UEFA ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, არის გასახდელები, სამედიცინო მომსახურეობა, საჯების მომსახურეობა და სხვა და სხვა, ამიტომ მოედანი ეს უკვე ბოლო ეტაპია, როცა უნდა გამოხვიდეთ და მანამდე უნდა მოაგვარო ყველაფერი ის, რაც წერია მოთხოვნა. აი იგივე ეს ფინანსური გარანტიები ყოველთვის ფედერაცია ითხოვდა კლუბებისგან ფინანსურ გარანტიებს, რომ ისინი ითამაშებდნენ, მაგრამ ბოლო პერიოდში ესე არ იყო რაღაც დაშლის პირას გუნდი, მაგრამ მუდმივად იყო ხოლმე საუბარი, რომ გუნდმა შეიძლება ვერ ჩაამთავროს ჩემპიონატი. ეხლა როგორ არის აი ეს 12 გუნდი, ვინც მონაწილეობს, რამდენად ყარია მათი გარანტიები, რომ ჩემპიონატს ღირსეული 12 გუნდი ითამაშებს? Ну, ицит როგორ არის ჩვენ ახლა უფლება არა გვაქვს რომ ვთქვათ მოვთხოვოთ და ის სახელმწიფო ჩვენ არა ვართ რომ წარმოადგენილი საბუთი რომელიც არის საგარანტიო ეს არის კერძო სექტორიდან გვაძლევენ მეპატრონეები ან თავი მწყაროებს აიდანაც მოაქვთ მუნიციპალური გუნდები წყაროებს აფიქსირებენ ან მუნიციპალიტეტებით გუბერნიებით ამიტომ მაგის გადამოწმების უფლება ჩვენ არა გვაქვს ჩვენთვის არის საბუთი, რომელსაც ჩვენ მე უკვე ვაგზავნით UEFA-ში და ვეუბნებით იმ გუნდების რაოდენობას, რომელიც მონაწილეობს უმაღლეს ლიგაში. ძალიან კარგი და ორი ახალი გუნდია, გურია სპარტაკი, რომლებიც მე ვფიქრობ თავის ხილს შემატებენ. სიუჟეტს ოდნავ მოგვიანებით შემოგთავაზებთ ამაზე და ასევე იგივე საჯების საკითხი იყო ძალიან ხშირად. აი იყო და აი თქვენი პრეზიდენტობის პერიოდში მოებათათ დაფინანსება მსაჯებს და მაგრამ მაინც გასულ სეზონში ძალიან ბევრი იყო მსაჯებზე პრეტენზიები და მსაჯები როგორ მოემზადნენ მათ სპეციალურ შეკრებას ჰქონდათ და სემინარებით ჩაუტარდათ? არა მარტო შეკრებები იყო, არამედ იცით რომ ჩვენ დავდევით UEFA-სთან ხელშეკრულება, UEFA-ს ხალხი ჩამოდის, ახლა ჩაატარეს, ბევრმა ვერ ჩააბარა ბევრმა მსაჯმა, იმიტომ რომ მაინც თლიანად ჩვენ ვენდეთ UEFA-ს და მაგათ სპეციალისტებს. სექტემბერში, ანუ 31 აგვისტოს ჩვენი მსაჯები მიემგზავრებიან ლატვიაში, იქ იმსაჯებენ და სექტემბრიდან უკვე ტურში იქნება ერთი თამაში, რომელსაც იმსაჯებენ ლატვიელი მსაჯები. ანუ ეს პრაქტიკა შემოგვაქვს ნიშნელოვან თამაშებზე, ჩვენ ავირჩებთ ერთი ან ორი თამაში. Ну, კარგი იქნება პრინციპში უცხოელი. კი, უცხოელი მსაჯები ძალიან ეს პრაქტიკა საერთოდ არსებობს და ჩვენ კონსულტაციების მერე მოვილაპარაკეთ, რომ ეგეთ პრაქტიკა შემოვიტანოთ საქართველოში. მსაჯებზე ლაპარაკი ყოველთვის იქნება, ხო? ფეხბურთია, სანამ ფეხბურთი იქნება. კი, სანამ არის მსაჯებზე ყოველთვის არის პრეტენზიები, ყოველთვის იქნება. იმედია, რომ ჩვენ ვაპირებთ უკვე გვაქვს მოლაპარაკება შინაგან სამინისტროსთან, ხო უნდა დავდოთ მაგათთან მემორანდუმი, სადაც ერთად უნდა ვებრძოლოთ ეს მარტო საქართველოს პრობლემა კი არ არის, ეს მთელი მსოფლიოს პრობლემა, ეს მსაჯები. გარიგებული თამაშები. კი, გარიგებული თამაშები, ამაზეც მიდის ძალიან დიდი მუშაობა და იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ხო იცით, როცა ეს ჩემპიონატის მიუახლოვდება ბოლოს, ისევლე იქნება ლაპარაკები, ისევლე იქნება, რა ვიცი, ყველაფერი იქნება. ფეხბურთი არის ფეხბურთი. მოდი ნახოთ, იმიტომ არის საინტერესო ალბათ ფეხბურთი. მოდი ნახოთ ის სიუჟეტი, რომელიც მე გითხარით, გურია სპარტაკი, ეს ორი გუნდი, რომელიც დებიუტანტები იქნება, დაბრუნდნენ ორივე გუნდი უმაღლეს ლიგაში. ხა გურიის ტრადიციებზე საუბარი შორს აგვიყვანს, ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ განაგზოთ გადაცემა. უმაღლეს ლიგას დაუბრუნდა ცხინვალის სპარტაკი. შარშანდელი სეზონი ვადიმერ ხაჩიძის გუნდმა პირველ ლიგაში გაატარა, რომელიც შეიძლება ითქვას უკონკურენტოდ მოიგო და უმაღლესი ლიგისთვის მზადება 26 ივნის ბაკურიანში დაიწყო. საიდანაც ათღიანი შეკრების შემდეგ თბილისს დაუბრუნდა და ვარჯიშებს საფეხბურთო სკოლა საბურთალოს მოედნებზე განაგრძობს. გაძლიერდა თუ არა გუნდი, მაგას ჩემპიონატი გვაჩვენებს. რაც შეეხება მოსამზადებელს, ნუ ჩემი აზრით, რაც ქონდა დაგეგმილი, კარგად ჩავატარეთ და არჩენს ჩემპიონატი გვაჩვენებს. სპარტაკში თითქმის მთლიანად შენარჩუნებულია ბირთვი, რომელიც ორი წლის წინ უმაღლეს ლიგას თამაშობდა. არის შევსებაც,
დინამოდან ექვსთვიანი იჯარით გადმოვიდნენ გიორგი თექტურმანიძე და ნიკა კვეკვესკვირი. ასევე დინამოდან ოღონდარა იჯარით ლაშა ჩაფიძე დაიმატეს. კვეკვესკვირი, ჩაფიძე, თექტურმანიძე გამოცდილი ფეხბურთელები არიან და ჩემი აზრით გაგვაძლიერები. გუნჩი ორი ლეგიონერიცაა. საქართველოში დაბადებული, მაგრამ რუსეთის მოქალაქე ვლადიკავკაზელი ფეხბურთელები სოსლან და დავით ნანიევები თბილისში ვარჯიშობენ და ოფიციალურად სპარტაკელად გახდომისთვის სატრანსფერო ფურცლებს ელოდებიან. შედეგად ახალ კლუბს პირველ ტურში ვერ დაეხმარებიან. მოსამზადებელ პერიოდში ცხინვალელებმა 4 ამხანაგური მატჩიც გამართეს. რუსთავში ოლიმთან ნათამაშები უგოლო ფრის შემდეგ სამივე მატჩი მოიგეს, მათ შორის ერთ-ერთი სტუმრად სომხეთში ბანანსთან. აღნიშნულ შეხვედრაში ერთადერთი გოლი სწორედ ახალწოლმა ნანიევმა გაიტანა. წინა კვირაში, კონკრეტულად კი 1 აგვისტოს სპარტაკი 6 წლის გახდა. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გუნდის ერთ-ერთი ლიდერია კაპიტანი თეიმურაზ შონია, რომელიც ახალი სეზონისთვის ოპტიმისტურადაა განწყობილი და წარმატების იმედი აქვს. შეკრება საფუძვლიანად გავიარეთ, ფიზიკური მომზადებაზე გავაკეთეთ აქცენტი ბაკურიანში, რომ ვიყავით წასული შეკრებაზე. ჩამოვედით ამხანაგურებით ვითამაშეთ, ვემზადებით ყველანაირად, კარგი განწყობა, ბიჭები დაგვემატნენ. და მიზნები არის, რომ ექსეულისთვის უნდა ვიბრძოლოთ აუცილებლად. პირველ ტურში სპარტაკი მარტვილის მერან სამტრედიაში დაუპირისპირდება. იმერეთში გუნდი დღეს გაემგზავრა და აღნიშნული მატჩისთვის მზადებას ადგილზე განაგრძობს. რაც შეეხება საშინაო მატჩებს, ხინვალელებს მათი გამართვა თბილისში მიხეილ მესხის სტადიონზე მოუწევთ. გუნდის ზადებითა და ამჟამინდელი ფორმით კმაყოფილია სპარტაკის პრეზიდენტიც. დიმიტრი სანაკოევს იმედი აქვს, რომ მისი გუნდი წელს ბევრად უფრო კარგ ფეხბურთს და უკეთეს შედეგს აჩვენებს, ვიდრე ეს 2 წლის წინ იყო. ჩვენ დაამტკიცეთ, რომ მზად ვართ, მიიღოთ მონაწილეობა ამ ლიგაში, კიდევ გავაკეთეთ კაი გუნდი ჩვენი ბაზით ფეხბურთელებით, ვინც ახლა უკვე 6 წელი და აქ არის ჩვენთან და მე ფიქრობ, რომ კაი გუნდი გამოვიდა ჩემპიონატი. აჩვენებს ვინ არის კარგი, რომ რა იმას დონეზე არის ახლა მომზადებული ჩვენი გუნდი, მაგრამ თავი ეს არის და წვდელის დამსახურება ის არის, რომ კაი კოლექტივი და კაი ჯგუფი გააკეთა და მე მადლობელი ვარ ყველა სტაფს, ვინც ახლა ჩვენთან არის და ალბათ კაი მონაწილეობა მივიღებთ ამ იმაზე, რა ქვია, თა ჩემპიონატზე. პირველი ლიგიდან გადმოსული კიდევ ერთი გუნდი გურიაა. მანჩხუთელები უმაღლეს ლიგას 13 წლიანი შესვენების შემდეგ დაუბრუნდნენ და მზადებას გრიგოლეთის ბაზაზე გადიან. გურია უმაღლესი ლიგის გუნდთაგან ყველაზე გვიან 20 წლის შეიკრიბა და შესაბამისად თავარი პრობლემა შეუთამაშებლობა და ფიზიკური მომზადებაა. ახალ თავარწუთნელს პრობლემების გადაჭრის იმედი აქვს და როგორც თავად ამბობს, გუნდის მიზანი ადგილის შენარჩუნება იქნება, თუმცა შესაძლოა ექსოულში მოსახვედრადაც იბრძოლონ. ლანჩხუთის გურია რო ტრადიციული გუნდია და აი 13 წლის შემდეგ დაუბრუნდა უმაღლეს ლიგას, ეს კიდევ მეტ პასუხისმგებლობას მოაწევს როგორც მე, ისევე მთელ გუნდს ჩვენი გულშემატკივრების წინაშე. მართალია, ახლა გუნდი ძალიან გვიან შეიკრიბა. აი სამი კვირაც არა რაც გუნდი შეიკრიბა, რაც ამეთანხმებით ძალიან ცოტა მოსამზადებლად სეზონისთვის. მაგრამ ის კონტინგენტი, რომელიც მე დამხვდა და შემდეგ კიდე შემოგვიერთა გამოცდილი ფეხბურთელები, მაძლევს იმის თქმის საშუალებას და იმედიც არის, რომ ღირსეულად წარმოაჩენ ჩვენ გურიას უმაღლეს ლიგაში. შეიძლება ექსეულისთვის ვთქვათ ძალიან ხომაღალი ნათქვა მიქნება, რომ წინასწარვე რომ ექსოულში მოხვდებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიბრძოლებ და ვესწრებით ხულათა ის მარაგი დავაგროვოთ, თუ ვერ მოხვდით, რომ შემდეგ უმაღლეს ლიგაში დარჩენა არ გაგუჭირდეს. გუნჩი ბევრი ახალწოლია, მათგან უმრავლესობა საკმაოდ გამოცდილია და სხვადასხვა დროს ნაკრებშიც არაერთი მატჩი ჩაუტარებიათ. ზურაბ მენთეშაშვილს, ედიქ საჯაიას, ზაალ ელიავას, ალექსანდრე კოშკაძეს, ალექსანდრე ინსკირველს, თენგიზ ჩიკვილაძეს და სხვებსაც, როგორც საქართველოს ჩემპიონატში, ასევე სხვა ქვეყნის უმაღლეს ლიგებშიც არაერთი მატჩი ჩაუტარებიათ და საკმაოდ წარმატებითაც. დასახული მიზნების მიღწევასაც ისინი ძირითადად სწორედ ამ გამოცდილების ხარჯზე აპირებენ. ცოტა გვიან დავიწყეთ მოსამზადებელი პერიოდი. ყველაზე გვიან ალბათ უმაღლეს ლიგაში კონდიციები ცოტა ასამაღლებელი გვაქვს და რა ვიცი, გამოცდილი ფეხბურთელები ვართ მეტი წელი და შევესწრებით გამოცდილების ხარჯზე და კლასის ხარჯზე, რა ვიცი, შედეგი გავაკეთოთ რა. მიზანი არის არ გავა ამ დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე, არის ნუ დარჩენა უმაღლეს ლიგაში, მაგრამ მე ვფიქრობ ცოტა თუ გაგვიმართლებს და კარგ სტარტს ავიღებთ, შეიძლება ექვსეულზეც ვიბრძოლოთ. რაღაც პრობლემები ქონდა ფინანსური, მაგრამ ახლა შედარებით ალაგებულია და კარგი გამოცდილი ბიჭები დაგვემატა და ჯერა რომ მივახცეთ იმ შედეგს, რა მიზნებიც გვაქვს რა, ანუ ექვსეულში შესვლა. გარდა გამოცდილი ფეხბურთელებისა, გუნჩი ადგილობრივებიც არიან. გრიგოლეთის შეკრებაზე ძირითად გუნდს დუბლებიდან 5 ახალგაზრდა შეუერთდა. მე გუშინ ჩამოვედი, როგორც მოიხსენებათ,
ვანანდე ვარჯიშობდი მეორე გუნდთან, გავდიოდი მომზადებას, ეხა ჩამოვედი აქ. რა ვიცი, ნორმალური მდგომარეობა გუნდში. და ვთვლილობ, რომ ექვსეულში მაინც მოხდით. ეს მიზნებია. გურიაში ლეგიონერიცა, კამერუნელი ჩასემი, რომელიც თავიდან გაგრაში ერიცხებოდა, გურიას უმაღლეს ლიგაში გადმოსვლაშიც დაეხმარა და მთავარ წვრთნელს მისი ამ სეზონშიც ეიმედება. ადრე გაგრაში ვიყავი და მერე გადავედი ნოტი დინამოში. და მერე აქ მოხდი გურია. ეხლა პირველი ლიგა ყველაზე კარგი პირობები მქონდა პირველი ლიგა და გადავედი უმაღლეს ლიგა. ეხლა ძალიან ცოტა გვიანი დავიწყე ვარჯიში, მაგრამ მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. გურია ჩემპიონატს 10 აგვისტოს ვიჯორჯიასთან გასვლითი მატჩით დაიწყებს. მასშასება ესეთი იყო სიუჟეტი, რომელიც ადრე გაკეთდა და მანამ სანამ გურიაში მოხდებოდა ძირეული ცვლილებები საუბარია იმაზე, დღეს პრესაშიც იყო, გუშინ მე თვითონვე საუბრე გუნდის მთავარ მწვრთნელზე და კლუბი დატოვა წამყვანმა შვიდმა ფეხბურთელმა სევასტი თოდუამ, ედიქ საჯაიამ, ალექსანდრე ინცკირველმა, ზურაბ მენტეშაშვილმა, მიხეილ ალავიძემ, რევოზ გოცირიძემ და ზაალ ელიავამ. ძალიან სერიოზული დანაკლისია, ბუნებრივია გურიასათვის ამ შვიდი ფეხბურთელის წასვლა თან ჩემპიონატის დაწყებიდან ორი დღით ადრე იქ იყო საუბარი ხელფასზე, ხელფასის რაოდენობაზე ვერ შეთანხმდნენ და აქედან გამომდინარე მოხდა ეს ყველაფერი. თუმცა მე წარმატებას ვუსურებ ლანჩხუთის გურიას და იმედია გუნდი, ტრადიციული გუნდი, რომელიც დაბრუნდა, ითამაშებს ღირსეულად ჩვენ ჩემპიონატში. კიდევ ერთი თემა, რომელსაც აუცილებლად უნდა შევეხოთ ბატონო ზიად, ეს არის სტადიონები და ჩვენ სპეციალურ სიუჟეტს შემოგთავაზებთ, გულშემატკივარს ასევე, თუ სად არ იქნება თამაშები. რომელი სტადიონები და რა კრიტერიუმით დაიწუნა ფეხბურთ ფედერაციის სპეციალურმა კომიტეტმა? Ну, კრიტერიუმი ხო ის როგორ არის? კიდე ერთხელ გეუბნებით, ეს არის უსაფრთხოება პირველ რიგში, ეს არის საფარი და ეს არის გასახდელები, ყველაფერი რაც ჭირდება ფეხბურთს. რაღაც ახალი კრიტერიუმები ჩვენ არ მოგვიგონია, არის სალიცენზიო კომიტეტის საბუთები, რომელიც ყველას დაურიგდა და იმის მიხედვით უნდა გაეკეთებიათ მომენტები. რამდენი ხნის ვადა აქვს მიცემული, როდის უნდა გამოასწორონ ეს მდგომარეობა? Ну, რადგან საქართველოა, ვადას არ არის, როცა გააკეთებენ, ჩვენ მზათა ვართ იმავე დროს ჩავიდეთ, ვნახოთ თუ დააკმაყოფილებენ ყველაფერი იმ მოთხოვნებს, რომელიც იყო გადაცემული კლუბის ხელმძღვანელებისთვის, ეგრევე დაუშვებთ. ანუ აღმასკომი ეგრევე დაუშვებს. კარგი, მოდით ნახოთ ახლა ეს სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა მიხეილ ნიკოლაიშვილმა მოემზადა და მოამზადა და შემდეგ გავაგზავნოთ გადაცემა. ახალი სეზონის სტარტზე უმაღლესი ლიგის 4 გუნდის საშინაო მატჩების ატარება საკუთარ მოედანზე ვერ შეძლებს. სხვადასხვა მოთხოვნების შეუსრულებლობის გამო ბოლნისის სიონი, საჩხერის ჩიხურა, ლანჩხუთის გურია და მარტვილის მერანის სტუმრებს ნეიტრალურ მოედნებზე დაუხვდებიან. მინდვრის საფარის ხარისხი და მცირე მანძილი აუტის ხაზის გვერდით. ეს არის ის მიზეზები, რომელთა გამოც სიონი საშინაო მატჩებს თბილისში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე გამართავს. თუმცა აღნიშნული ხარვეზების აღმოსაფრთხოლად საჭირო სახსრების მოძიება უკვე მიმდინარეობს და აქ სიონი სავარაუდოდ ჩემპიონატის მეორე ნახევრიდან ითამაშებს. ყოველთვის ცნობილი იყო, რომ ბოლნისის სტადიონზე ბოლნისის მაყურებელი მე-12 მოთამაშეს ძალიან კარგად თქვათ, ესე ვთქვათ, საფეხბურთო სამყაროთი იყენებდა საფეხბურთო ენით, რომ ძალიან ძნელი იყო მე ჩემი მახსოვს მე თვითონ დინამო თბილისში რო თამაშობდა, როცა ბოლნისში ჩამოვდიოდით, ყოველთვის გვიჭირდა ბოლნისში გადატენილ სტადიონზე თამაში და ძალიან რთული იყო აქ თამაში და ეს ერთ-ერთი ჩვენი დიდი პლუსი იყო, რომ ჩვენ ბოლნისის კედლებში გვინდოდა რომ მიგვეღო ყველა თამაში, რაც კი საშინაო თამაშებში ეხებოდა, მაგრამ ფედერაციამ ლიცენზირებამ უარი გითხრა, რათა მოედანს არ აქვს სტანდარტი, UEFA-ს სტანდარტებში ვერ ჯდება, სიგანე აკლია 3-4 მეტრი, სიფართე არის მე მგონი 1.5-2 მეტრი აკლია და პლუს ყველაზე მთავარი რაც არის დრენაჟის პრობლემა არის, იმიტომ რომ როგორც კი პატარას მოწვიმს, ეგრევე წყალი დგება და შეუძლებელი ხდება თამაში და აქედა გამომდინარე შესაკეთებელია სტადიონი, ტრიბუნა არის მოსანგრევი, 2-3 ჩაყოლებას კამები უნდა ავიღოთ, რომ ეს ადგილი გაფართოვდეს და სტანდარტებს შეესაბამებოდეს. ჩვენ ბოლნისის მუნიციპალიტეტს ველაპარაკეთ, ბატონ ლევან ფალავანდიშვილს ველაპარაკეთ, შეპირებულია მოედნის საფარის შეცვლას, ანუ ელოდება მადნეულიდან დაფინანსებას და ალბათ ეს ყველაფერი სადღაც დეკემბრამდე უნდა გამოსწორდეს და იმედი გვაქვს, რომ მეორე სეზონს მეორე წრეს დავიწყებთ საშინაო თამაშებით უკვე ბოლნისში. ბევრად უფრო ადრე ვარაუდობენ მდგომარეობის გამოსწორებას საჩხერეში.
სადაც უნდა გააკეთდეს ვიპლოჟა, მოწესრიგდეს საპრესკონფერენციო დარბაზი. ასევე გათვალისწინებულია სხვა სამუშაოებიც. სანამ ეს ყველაფერი დასრულდება და სტადიონი ფედერაციისა და გუნდების მოთხოვნებს დააკმაყოფილებს, მანამდე ჩიხურა საშინაო მატჩებს ქუთაისში გამართავს. სტადიონს აქვს ერთი პრობლემა, არ არის ვიპლოჟა. ასევე არ არის პრესლოჟა. თვითონ ტრიბუნა არის 500 კაცზე გათვლილი და ეგეც დისკომფორტს უქმნის ამ სტადიონს მაყურებლის ტევადობის მხრივ. მაგრამ ჩვენმა საპროექტო სამსახურმა გაიარა კონსულტაციები ფედერაციასთან და უკვე დღეს იწყება გაკეთდება პრესლოჟა თვითონ ტრიბუნის მხარეს, გაკეთდება ვიპლოჟა, სადაც სტუმრებს ნორმალურად ექნებათ საშუალება უკვე თამაშს უყურონ. არ არის საკონფერენციო ჰოლი და თვითონ ეს შენობას დაემატება ერთი დიდი ოთახი, სადაც პრესკონფერენციის ჩატარების საშუალებაც გვექნება. და რავი, ალბათ მაქსიმუმ 4-5 ტურის მერე საჩხერის შეყურას ექნება საშუალება, რომ ითამაშოს საკუთარ სტადიონზე. ჩვენთვის ჯობია ყოველთვის საკუთარ არენაზე თამაში, სტადიონი იუსება ყოველთვის. ძალიან კარგი გულშემატკივრობა გვაქვს. მაგრამ რა ვქნათ, ქუთაისშიც ყოს ბევრი გულშემატკივრები. ჩვენი მთავარი მწვრთნელის ქუთაისელია, ფეხბურთელების ბევრი თამაშობენ ქუთაისელები და ჩვენი გულშემატკივარი ყოველთვის დადის ჩვენ გასვლით თამაშებზე. და ასე თუ ისე, მე მგონი მაინც ღირსეულად ვითამაშებთ. თითქმის მთლიანად იცვლება ლანჩხუთის სტადიონი, რომელზეც მხოლოდ აღმოსავლეთ ტრიბუნაა დარჩენილი. მონტაჟდება 4000 ინდივიდუალური სკამი. მთლიანად რემონტდება შენობა, რომელშიც გასახდელები, საშხაპეები, მსაჯების ოთახი და საპრესკონფერენციო დარბაზი უნდა მოთავსდეს. უსაფრთხოების ზომებისთვის მოედანი უნდა შემოიღობოს. საომალოდ იგეგმება ტაბლოსა და განათების გაკეთებაც. ეს ყველაფერი ქალაქის ბიუჯეტიდან ფინანსდება და მისი დასრულება სექტემბრის დასაწყისისთვის იგეგმება. თუ ასე მოხდება, უკვე მეოთხე ტურში გურია დინამოს საკუთარ სტადიონზე უმასპინძლებს. მანამდე კი უმაღლეს ლიგას მონატრებულ ლანჩხუთელ გულშემატკივრებს თავიანთი გუნდის საშინაო მატჩების ხილვა ფოთის სტადიონზე მოუწევთ. ასევე განიხილება ქობულეთის ვარიანტიც. კლუბი, როგორც იცით, ცენტრალურ სტადიონზე, გურიის ეგურამ შევარდნაძის სახელობის სტადიონზე თამაშობდა. წინა ხელისუფლების დროს მოხდა ამ სტადიონის დანგრევა. ამჟამად სტადიონი ფაქტიურად განადგურებულია და ჩვენ ახლა ვიწყებთ აღდგენას, უკვე დაწყებული გვაქვს. ფიქრობ, რომ ძალიან მალე ეს სტადიონი იმ სტანდარტში ჩაჯდება, რაც მოგცემ საშუალებას, რომ უმაღლესი ლიგის ჩემპიონატში მივიღოთ მონაწილეობა. ახლა ინდივიდუალური სკამები თითქმის მთავრდება დამონტაჟება, გასახდელები, საჩთა ოთახი, ტაბლო და ესეთი რაღაცები უკვე მიმდინარეობს მუშაობა და ვფიქრობ, რომ პირველი ორი ტურის შემდეგ ჩვენ ალბათ გვექნება საშუალება, რომ თავის ჩვენ სტადიონზე ვითამაშოთ და პირველ ორ ტურს ალბათ ან ფოჩში ვითამაშებთ, ან კიდევ ესე იგი ქობულეთში. სანტრადიაში მოუწევს სტუმრების მიღება მარტვილის მერანს, რომლის საშინაო არენაც მინდვრის საფარის გამო დაიწუნეს. როგორც კლუბის ხელმძღვანელები აცხადებენ, ამ ეტაპზე მის გამოსასვლელად საკმარისი სახსრების მოძიება ვერ ხერხდება და შესაბამისად მდგომარეობის გამოსწორების ერთადერთი გზა გადაწყვეტილების შეცვლაა. მით უმეტეს, რომ მათი ვეთქმით ამჟამად მინდორი ძალიან კარგ მდგომარეობაშია, რაც ერთი შეხედვით სიმართლეს ნამდვილად შეესაბამება. დღევანდელი მდგომარეობით ჩვენი მოედანი ჩემი აზრით, ჩემი შეხედულებით, აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც აქვთ, რაც მოეთხოვებათ დღევანდელი ეტაპისთვის ფეხბურთის ფედერაცია. მით უმეტეს, ახლა ამ დღეებში იყო თამაში, ალბათ თქვენ ყველა ნახეთ, როგორ მოედანზე თამაშობდნენ UEFA-ს თასზე, ეს ისა გორის დილა. Ну, им стадионтан, им моеданта შედარები ჩვენი არის ემილ გალდავას სიტყვებს დაესესხები და ბარხატი იმა, ბარხატივი სტადიონი მოედანია ჩვენი. მაგრამ მიუხედავად ამისა, მოგვიწევს ალბათ, კარგი იქნებოდა, რა თქმა უნდა, რომ ის კარგამინჩი აი ამ მართლაც კაი სტადიონზე გვეთამაშა და იქ როცა წვიმა იქნებოდა, გვეთამაშა სამტრედიის მოედანზე. აი უკვე ჩვენ მერვე წელია თამაშობთ და უკვე მესამე წელია უმაღლესი ლიგაში გვაქვს. ის რა ჩვენ შეგვიძლია ჩვენი გეგმებით, ის გაწერილი გვაქვს ბოლომდე. აი რა გეგმები აქვს იმას ფეხბურთის ფედერაციას, სპორტის სამინისტროს და ვისაც ეს ეხება, ეს ალბათ იმათ უნდა შევეკითხოთ. იმიტომ რომ ერთი სტადიონის აშენება, ორი სტადიონის თავისი ყველაფრით, ისე მოედანი და ინფრასტრუქტურით, ალბათ ყოველწელიწად უნდა იყოს რაღაცა და რა ვიცი, აბა რა გითხრით. ანუ საკუთარი სახსრებით გამორიცხულია ეგა.
შეუძლებელია ეს გუნდი შეინახო და ა ეს შეგვიძლია ჩვენ ახლა რაც შეიძლებოდა გავაკეთებინა გავაკეთეთ რა ის ასუქია იქ რაღაცა ჩაკერება რა რა ათასი რაღაცეებია რა ამას ვაკეთებ ჩვენ ამას ვაკეთებთ იმისათვის რომ აი სიამოვნება მიიღოს და რაღაცა წვლილი შევიტანოთ ქართული ფეხბურთის განვითარებაში ჩემპიონატის დაწყებამდე რამდენიმე დღე დარჩა ნებისმიერი დონის ტურნირზე მატჩების საკუთარ მოედანზე ჩატარება დიდი უპირატესობაა მით უმეტეს როდესაც საქმე რაიონებს ეხება სადაც გულშემატკივარი ყოველთვის მრავლად დადის იმედია ოთხივე კლუბი სიტუაციის გამოსწორებას მალევე მოახერხებს და იმ უპირატესობას რასაც საკუთარი კედლები იძლევა უმოკლეს ვადებში დაიბრუნებს ოთხი გუნდი რომელიც ალბათ გამოასწორებს გომარეობას და ნებისმიერ შემთხვევაში თუ არ გამოასწორებს როგორც თქვენ აღნიშნეთ არანაირი შეღავათი არ იქნება. არა, შეღავათები არ იქნება, ჩვენ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ და აქ ორი აზრი არ არსებობს, როდის ხომ დაგვეწყო ეს. ჩვენ სულ ამაზე ხუჭავდით ხოლმე. სიკაცრე საჭიროა. იცით რა, შედეგი აი დღეს ხომ ნახეთ. კარგ მოედანზე კარგი ფეხბურთი გამოდის. ეგრეა. ფეხბურთელს შეუძლია გვანახოს ის რაც შეუძლია. სუდი მოედანი იმისთვის არის, ვინც თამაში არ იცის ალბათ. ხო. და მოდი გავაკეთოთ ეს კაი მოედნები, გავაკეთოთ ყველაფერი ის რომ გულშემატკივარი იყოს მაყოფილი და იაროს სტადიონზე. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ, გულშემატკივარს ზეგი წყება ჩემპიონატი 10 აგვისტოს სამი მატჩია ვიჯორჯია გურია, მერანის სპარტაკი, ტორპედო მეტალურგი, ხოლო კვირას ასევე სამი მატჩი გამართება ზუგდიდი ჩიხურა, სიონი დილა და დინამო ზესტაფონი. სწორედ ამ შეხვედრის პირდაპირ რეპორტაჟს შემოგთავაზებთ 18 საათიდან პირველ არხზე და ვისაც ვინც ვერ მოვა სტადიონზე სხვადასხვა მიზეზის გამო შეუძლია ჩვენი არხის მეშვეობით მიადევნოს თვალყური ამ შეხვედრას. და კიდევ ერთი თემა ბატონო ზვიად ეროვნული ნაკრები სულ მალე გამართავს ამხანაგურ შეხვედრას 14-ში და ვემზადებით მატჩისთვის, ну, საკმაოდ მნიშვნელოვანი მატჩისთვის თბილისში ჩამოდის საფრანგეთის ნაკრები, მსოფლიო ჩემპიონი. მოდი ცოტა უკიდან დავიწყებ, სად ჩატარდება საფრანგეთთან შეხვედრა და საათი თუ არის უკვე დადგენილი. სადზე კიდე მედის კამათი, იცით რა, ეს ინფრონტის ბოლო წელი. ძალიან გვიანი უნდა, ხო, ინფრონტის მეორე. კი, იმიტომ რომ ხოჭით ახლა ესპანეთის იმაში და ინფრონტი მაინც არ ტექნიკური ჩვენი ნუ ტელემედიის სპონსორი არის და უმთავრესად მაგას უმთავრდება წელს ყველანაირი და ამიტომ ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ჩვენს გავამწაროს და ჩვენს ვაკეთებთ რომ მაგათ ისინიც გავამწაროთ ამიტომ ჩვენ გვინდა უფრო ადრე დავიწყოთ მაგათ უნდა უფრო გვიან მაგრამ 2 საათი და 15 წუთია ზოგიერთ ვებგვერდზე ძალიან გვიანია მე მგონი ჯერ არ არის საბოლოო 15 წუთი ძალიან გვიანია ფეხბურთს დასაწყებ მაგრამ ესეთი ის არის ჯერ მიმდინარეობს წერილების მიმოწერა ამიტომ ალბათ უკვე ახლახანში უკვე გადავწყვეტავთ რომელი იქნება საათი დინამო არენაზე დინამო არენაზე ჩვენ უკვე მქონდა გვაქვს უკვე შეთანხმება დინამოსთან კლუბთან ფინეთის თამაში იქნება მიხეილ მესხის სტადიონზე და რა ვიცი ახლა ვიცით რომ ყაზახეთში როდის მიემგზავრება გუნდი ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ თემურქეთს მაი არ იმყოფება საქართველოს უბრალოდ რო ყოფილიყო კარგი იქნებოდა ალბათ შეხვედრის წინ სია ვიცით გამოძახებული ფეხბურთელებისა არაერთხელ თქვით და როდის მიემგზავრება გუნდი ნაწილობრივ ალბათ ყველა მიდის თავისი კლუბებიდან რაც გარკვეული ნაწილი მიდის საქართველოსდან 12-ში. სხვები მოდიან თავისი კლუბებიდან. ხო, ყაზახეთს რაღაც იუბილე აქვს და რაღაც ის გეგმავს, თავი აქვს ფეხბურთის და თუ ხარ თქვენ დაპატიჟებული ხარ და რას გეგმავენ თუ ისთან ამ ასლის თავზე მარტო თამაში თუ სხვა რაღაც ღონისძიებებიც აქვს. ნუ, რა ვიცი, მართლა ჩვენ არ ვიცით, ჩვენთან იყო შეთანხმებული მარტო თამაში, დრო და ხო რა იქნება იქ, მე ვერ გეტყვი. მე მამასაც გეტყვით 22 საათზეა 15-ში თამაში და პირველი არხი შემოგთავაზებთ ასტანადან პირდაპირ რეპორტაჟს. იმედია როგორც დღეს გავიხარეთ, ასეთი კმაყოფილები ვიქნებით. მომდევნო ხუთშაბათსაც რომ როდესაც სწორედ ამ თემაზე გვექნება საუბარი ეროვნულ ნაკრებზე ბუნებრივია და არ ვიცი სტუდიაში ვინ იქნება, მაგრამ ფაქტია ეს ერთ-ერთი თემა მაინც იქნება ნებისმიერ შემთხვევაში. ბატონო ზია ძალიან დიდი მადლობა. თუმცა დავრჩები და ვიქნები სტუდიაში თქვენთან. არა, და წამზადეთ თქვენ ალბათ გუნდთან ერთად უნდა იყოთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა მომდანებისათვის, ძალიან დიდი მადლობა დაგვითმეთ.
სტადიონი, ეს ადგილი, იმისაც რომ სპეციალური გადაცემა გაუკეთებინა, ვფიქრობ ძალიან საინტერესო ფეხბურთის გულშემატკივრისთვის და მე კიდევ ერთხელ მინდა გორის დილას მიულოცო ეს მართლა ძალიან კარგი თამაში, ჩატარებული მატჩი, ვისურვოთ სასურველი მეტოქეები დინამოსთვისა და დილასთვის ხვალინდელ წილის ხრაზე და საუკეთესო სურვილებით დაგემშვიდობებით ნახვამდის.